ქარტიასა, უკრაინასთან დადებულ ქარტიასთან მიმართებაში ვნახავთ, რომ ტექსტის ერთ-ერთი შემადგენელი კომპონენტი გახლავთ სწორედ ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან ძალების გამოხატვა იმისთვის, რომ მაქსიმალური დახმარება იქნება გაწეული ქვეყნებისთვის, როგორც ნატოში, ასევე ევროსტრუქტურებში ინტეგრაციისათვის. Ხეს ამბობა ახსენეთ, საინტერესო იყო დღეს კონდოლიზა რაისის განცხადება. Ანუ ფრანსფერესმა გააქტოვა, შემდეგ ინტერპრეტაციას ჰქონდა გამოქვეყნებული, ახლა ფრანგულს ართლობ, რომ დედანში წამეკითხა, რომ იქ უპასუხისგებლობაზე იყო საუბარი. ამის შესახებ თქვენ ვკითხოთ, ბატონ დავით, აუცილებლად მომამდეო მსაც კი არ და უპასუხისგებლოდ იქცეოდა საქართველოს ხელისუფლება. ბატონ გუბა, თქვენ რა ფიქრობთ, ეს შეკრულება რამდენად ხეირიანი იქნება ჩვენთვის და რამდენად დაგვიცოს ახლა? არამგონია მე რომ აი ახლა ისეთი აჟიოტაჟი აყრება ამაზე. სახელისუფლებო პიარის მორიგი ტრიუკი არის რა, რომ იაწოდონ ჩვენს საზოგადოებას, ჩვენ ხალხს ახალი იმედი. მაპი არ გამოვიდა, ნატო არ გამოვიდა, ხადი იყო თუ ვინმე ოდნავი ანალიზის საშუალება ჰქონდა. ჯგუარს ჰქონდა, ის მიხვდებოდა, რომ ჩვენ ნატოს და მაპს უფრო შორდებოდით ამ ხელისუფლების გადამკიდებ, ვიდრე უახლოვდებოდით, ხო? ეს არის ახალი ტრიუკი, რომ აი საქართველოში გავრცელდეს ისევ ახალი იმედები, რომ აი ამერიკასთან ჩვენდებთ სამხედრო ხელშეკრულებას. სიტყვა სტრატეგიული ცოტა ისეთი სიტყვა, სტრატეგიული პირველ რიგში. Ბერძნული სიტყვა ეს ნიშნავს სამხედროს, სამხედრო თანამშრომლობას ნიშნავს ესა. მე ვერ ხედავ, რომ თუ მივხედავთ იმისა, რომ ეს ტექსტი დაკითხული არ მაქვს ჯერჯერობით, მაგრამ რატომღაც ეჭვი მაქვს, რომ აქ იქნება ძალიან ზოგადი საუბარი საქართველო-ამერიკის ურთიერთობაზე და არაფერი კონკრეტული არ იქნება. მე უფრო ხედავ ამაში, რომ გარკვეული ავანსი ბუშის ადმინისტრაციის მიერ გაცემული. ხასუსან ბუშის ადმინისტრაციის მიერ გაცემული საქართველოს მიმართ, რომელიც სამწუხაროდ აგვისტოს წვეში დაილახა სასტიკად საქართველოს და აღმოჩნდა, რომ საქართველო იყო მარტო. აღმოჩნდით მარტო, ხო? რეალური დახმარება, ჩვენ რეალური დახმარება, რასაც ვქვირა, ვერანაირი ვერ ვნახეთ. ვერ ჩვენ მოგვიგებს რეალური დახმარება ყოფილიყო. ძალიან ბევრი რამ, რადგანაც აქ სასაუბრო არ არის, ვთქვათ, ხო? შეიძლება და ვთქვათ, რაღაც რაღაც საშუალებები, სამხედრო საშუალებები ქონოდა საქართველოს. ან თუნდაც ის ფაქტი, რომ მეთაურობა ქართული არმიის იყო აბსოლუტურად ნული, შეიძლება და სხვანაირად ყოფილიყო ეს ახლა. ამერიკაც აქვს ამის გამოცდილება რეალური დახმარების თავის მოკავშირეების მიმართ, მაგრამ სამწუხაროდ ისე ვიმეორებ, რომ ეს იყო ამერიკის ადმინისტრაციის შეცდომა. და სამწუხაროა ისიც, რომ ჩვენ როცა ვლაპარაკობთ საქართველო-ამერიკის ურთიერთობებზე, უფრო მეტ წილად ეს არის ბუშის ადმინისტრაციასა და სააკაშვილის ადმინისტრაციას შორის ურთიერთობაზე. ეს, რა თქმა უნდა, ამას თავისი ობიექტური მიზეზები აქვს, რომ ამერიკას თავისი ინტერესები ჰქონდეს კავკასიაში და კერძოდ საქართველოში, მაგრამ ეს მნიშვნელოვან წილად იყო ზერელე, არაკომპეტენტური, ხომ ორიგინალური არა ვარ ამაში, რომ ბუშის ადმინისტრაცია ამერიკის ისტორიაში შევა, როგორც აი ჯომო ლუნგმა მწვერვალი ევერესტი არაკომპეტენტურობის, ანუ უცოდინრობის, უწიგნურობის, ხო? რამაც ძალიან სერიოზული პრობლემები შეუქმნა ჩვენ ქვეყანას ახლა, რა თქმა უნდა, ამერიკა მიიღო დიდი დარტყმა აგვისტოს მოვლენების შემდეგ, ახლა ქვეყანას, რომელსაც პრეტენზია აქვს, რომ მსოფლიო ჰეგემონი იყოს, სავსებით რეალური, მან მიიღო სერიოზული დარტყმა მთელი მსოფლიოს თვალში, ამერიკა გამოვიდა ცუდი მოკავშირე. ეს ფაქტია, ხო? პატარა საქართველოს ის ვერანაირად ვერ დაეხმარა. ჩვენ ისევ მარტო აღმოჩნდით. გარდა ამისა, ვფიქრობ, რომ ეს არის დასწრება, შემდეგი ადმინისტრაციას ახვედრებენ ამ ახალ ხელშეკრულებას საქართველოსთან. მე გეტყვით მარტივად რა. ეს თემა გაიწელება ალბათ ერთი თვე, ორი თვე მაქსიმუმ და მერე ყველას მიავიწყდება. რეალობა არის დღეს ძალა. ძალა აღმართს ხნავს. ეს არის ახალი გამოწვევა ჩვენ ჩრდილოელი მეზობლის მიმართ, რომელიც მანდამაინც დიდი, თქვათ, ურთიერთობებით საქართველოსთან არ გამოირჩევა და არ ვიცი ახლა ამას რაღაცა მოყვება აუცილებლად რუსების მხრიდან. კარგი არაფერი არ მოყვება.
ხოთანაც კერად ფიქრობთ, როგორ შეაფასებით და რამდენად სამართლიანია, ნუ თქვენი პარტიის სამხედრო არ მომისმენია, მაგრამ კონსერვატორებმა თქვენ რომ მათა ფეჭები რომ რაღაც შეიძლება ის მოიწეროს წელი წინასწარ იყოს ისინი გამოქვეყნება და რამდენად მარკებული არ ახლა გაუფორმებელი ხელშეკრულება გამოაქვეყნოს თორმე ხელისუფლება გაუფორმებელი ხელშეკრულება სადია საჯარო გაუქვეყნდება სამიზნე რესპუბლიკის მუშაობის პროცესებს სამინისტროს ასურველი იყო რამდენადაც ასეთ დოკუმენტი გამზადდა თავისუფლად ბალტიისპირეთში მე ვიტყვი ამ დოკუმენტებს რაც ბალტიისპირეთის ქვეყნებთან არის და იგივე უკრაინასთან არის გაფორმებული აქ კარგი იქნებოდა რომ ცოტა ცუდად ვიტროტეში ცოტა უფრო ფართოდ გაახილულიყო ანუ პოლიტიკური სპექტრი სხვა წარმომადგენლებს და რაღაცნაირად ენახოთ აზია საერთოდ ლაპარაკი ზოგადად რა ისე არა და ეს არის ახლა როგორ გითხრათ ხანდი ამის კადერო არ შეიძლება რომ რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი და რაღაც ისეთი იყოს რომ არის აბეშველა ახლა ხვალ და აქცი შეიძლება ვთქვათ რომ ეს არაფერი არ არის და რაღაც ძალიანი ამბავია იმიტომ რომ პრინციპი ხარაც დოკუმენტი ნახე ეს ნამდვილად არის აქ ვადაკუნდავით რა თქვა პრინციპი არ არის ნამდვილად ის არის რაღაც ოქსი ამყოფილების გარშემდგარი და ანუ ისაი დემოკრატიის განვითარებაზე როგორ დაწარი მართოს ამ სტრატეგიული პარტნიორობის თარგმლებში და ასე თქვია ქარტიას სტრატეგიული პარტნიორობისთვის სხვა თქვი უკრაინის დოკუმენტს სხვა თქვი ენერგეტიკის და ეკონომიკის სექტორში და გაკეთდეს და ასე შემდეგ და ასე თუმცა იქ არ არის ეს მარკო ზოგადი გამგრაფიკობები არის კონკრეტული მიმართულებები სტრატეგიულ უკრაინასთან ნაცვლად რომელიც ხაისნება თქვა ციფერბურში რაღაც წარმომადგენლობა ამერიკის ეს თქმია რომ ევროკავშირის ქვეყნებთან ჰარმონიზირებაში უნდა მოვიდეს სასამართლო სისტემა პირდაპირ ისწრებს და ბევრი რამეა და სხვათა შორის და ჩვენ უბრალოდ ეს საინტერესო იქნებოდა მეგრო მაინტერესოს გაიქნება სწორედ დემოკრატიის თვალსაზრისით თორე დაკვირვებული ვარ სამხედრო თვალსაზრისით იქნება ძალიან ზომიერი იმიტომ რომ იგივე სენატორმა ლუგარმაც განაცხადა რომ ეს საკმაოდ ავტორიტეტულია სფეროში რომ ფაზები არ გასავსებს საქართველოს ტერიტორიაზე ხა თუ ასეთი ილუზიით შევხედავთ იმე რომ აი ეს იქნება რაღაც პირველეს ყოვლის სამხედრო ახმარება და რაღაც ამერიკის ბაზები და რაღაც ნატოს თინდაც მაპისთანაც ვისაც არა მაპი მაინც გულისხმობს თინდა ნატოში გაწევიანებას ნატოში გაწევიანების ნაბიჯებს ნაპირობებს ეს არის უფრო ფართო შეიძლება ითქვას უფრო ფართო რომელიც ძალიან ბევრ რაღაცას ეხება თუმცა ძალიან ზოგადია მას მერე კონკრეტული ხელშეკრულებები იმაზე ხელის მოწერა იმის რატიფიცირება ეს ზოგადი განზრახულებებია მხოლოდ და მხოლოდ ამიტომ ეხლა პრინციპში ვთვლი რომ ცუდი არ არის დავწავოთ ასეთ ხელშეკრულების დადება თუმცა გადაჭერმებული იმედების დაბყარება ამაზე ნამდვილად არ შეიძლება რომ არის უცნობი დაცული და მორჩა უკვე და რაღაცა მეორე სხივი ხარ როცა თუმცაც გააღიზიანებს თორე ხადია ამაზე ორი აზრი არ არის უცეთ ამ კმაყოფილი არ იქნება აქ პრობლემა არის კიდევ ისევ და ისევ საქართველოს ხელისუფლების აი დღევანდელი სტატუსი დღევანდელი მდგომარეობა სოფლიოში დღევანდელი ავტორიტეტი თუ გდება ეს სერიოზული პრობლემაა იმიტომ რომ დაუშვათ არა აქვს ახლა საქართველოს ხელისუფლების პირდაპირ ავტორიტეტი რომელიც რაღაცნაირად რუსეთის აგრესიას იგივე ევროპიდან და ამერიკის შეერთებული შტატებიდან უზრუნველყოფდა უფრო მეძახმარების სახით ანუ საკმაოდ შელახულია ეს იმიჯი როგორც უპასუხისმგებლო ხელისუფლების ეს ნამდვილად ასეა და ასეთ სიტუაციაში ხადია რუსეთის შეერთება გამოიყენოს თუმცა არ ამგონია რომ რუსეთის რაღაცა კიდევ დიდი აგრესია ამას მოყვა პრობლემა არის ის რომ აი ამ პირობებში რა პირობებში ჩვენ პრობლემა რაშია აქ აი ეს როგორ წავა ეს კონკრეტულად რა იქნება და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მე ყველაზე მეტად ისმე შეიძლება ამ ხელისუფლებისგან ამ შემთხვევაში რომ ეს გაპიარდება ეს გამოცხადდება გაფონდება როგორც რაღაცა როგორც თავის დროზე ამზე უკეთესი მივიღე ახლაც რაღაცა გვეწვიან რომ რაღაცა მოკლედ არიქა ავშედი ხალხს მიეცება გაიღვიძება კიდე გაუგვიძებენ კიდე რაღაც ისეთ მოლოდინებს რომელსაც არ უწევია გაფუძნელება და ამა შეიძლება უფრო დაგვაზრდა თქვენ თავისთავად ხელშეკრულების გაფორმება სამუშაო ფიზიკურად ეს ფორმალური ნაბიჯია პრინციპში ამას შემდგომში მე დარწმუნებული ვარ საქართველოს ახალი ხელისუფლების სხვა ხელისუფლების ძალიან კარგად გამოიყენებს და კონკრეტული ხელშეკრულების მაშინ გაფორმდება და არა ხელისუფლების პირობებში ამაშიც დარწმუნებული ვარ იმიტომ რომ არ ამგონია ხელისუფლება ხა დიდხანს ბოლომდე მივიდეს იმიტომ რომ აუცილებლად ჩატარდება ქვეყანაში ხელშეკრულების და ხელისუფლების სხვა მოხდება ეს მოხდება მაგრამ თავისთავად ეს ნაბიჯის ამერიკის ინიციატივაა უფრო მეტი ხადია არის ერთგვარი რაღაც ბუჟის ადმინისტრაციის რაღაცნაირად გამოსამშვიდობებელი ჟესტის უკრაინასთან და საქართველოს ხელისუფლებებთან ეს მომენტიც არის მაგრამ ეხა წარმოუდგენელია რომ ეს ბუჟის ადმინისტრაციას ხონდეს გაკეთებული ისე რომ არ ხონდეს შეთანხმებული ობამას ადმინისტრაციას ეს იქნება ნიკოლოზ ბალიაშვილის აზრით მოვიში მინდა შემდეგ საპასუხოდ და დაგიროვდებოდათ ბატონდავით ხო ასე მოგესალმებით. საკმაოდ ბევრი თქვა უკვე და ნაცნობები ვეთანხმები ყველა გამოსულს.